თბილისის დაარსების ლეგენდა. ლეგენდის თანახმად თბილისის ტერიტორია ტყით ყოფილა დაფარული. პირველი ვერსიით ქართველ მეფეს ვახტანგ გორგასალს ნადირობის დროს შველი დაუჭრია. შველიც ხელწყაროში განბანილა და განკურნებული გაქცევია მონადირეებს. მეორე ვერსიით მეფის მიმინო თავს დასცხრომია ხოხობს, ფრინველებიც ხელწყაროში ჩაცვენილან. ცხელი წყლის სამკურნალო თვისებებისა და ადგილის ხელსაყრელი მდებარეობის გამო მეფეს ტყე გაუკაფავს და ქალაქი გაუშენებია. თბილისი, თბილი, ძველი ქართულად თფილი, მინერალური წყაროების გამო უწოდეს ქალაქს. შემდგომში ამ ადგილზე გოგირდის აბანოები გაშენდა. აღნიშნული ადგილი თბილისის ისტორიული უბანი, აბანოთუბანია. მეტი საინტერესო ისტორიისთვის გთხოვთ გამოიწეროთ არხი.